თბილისში ოფიციალური ვიზიტით მოლდოვის შინაგან საქმეთა მინისტრი სტუმრობს. ალექსეი როიბუსი პირისპირ უკვე შეხვდა ქართულ კოლეგას და საქართველოში მიმდინარე პოლიციის რეფორმის შესახებ მისგან დეტალური ინფორმაცია მიიღო. მოგვიანებით მინისტრებმა ერთად მოინახულეს საქართველოს პოლიციის აკადემია და მომსახურების სააგენტო. ალექსეი როიბუსი ვაკის პოლიციის სამმართველოს პირველ განყოფილებასაც ესტუმრა, შემდეგ მდანი ნაძალადევის სამმართველოც მოინახულა. მოლდოველმა სტუმარმა პოლიციის ახალი შენობა დაათვალიერა და განყოფილების თანამშრომლებსაც გაესაუბრა. Ზაზა გამოცოდა. Я хочу, во-первых, ადრე მხოლოდ გაგებული მქონდა იმ ცვლილებების შესახებ, რომელიც ქართულ პოლიციაში მოხდა. ახლა ყველაფერი საკუთარი თვალით ვნახეთ და დავრწმუნდით იმაში, თუ რამდენი რამ შეიცვალა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროში. ჩემი ქართველი კოლეგისგან დღეს შესანიშნავი სიტყვები მოვისმინე. მან თქვა, რომ ჩვენ არ ვართ ძალოვანი უწყებები, ჩვენ ვართ სამინისტროები, რომლებიც ხალხს ემსახურებიან. მოლდოვაში ახლა მიმდინარეობს პოლიციის რეფორმა და ქართული გამოცდილების გაზიარება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია.